წულუკიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო თბილისის საქალაქო სასამართლოში ლელო ძლიერის საქართველოს ლიდერების მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის მორიგი სასამართლო პროცესები გაიმართა. მამუკა ხაზარაძემ საკუთარი ბრალდების სისხლის სამართლის საქმეზე სასამართლოს ხტომათა დარბაზი პროტესტის ნიშნად დატოვა. გადაწყვეტილება მან მას შემდეგ მიიღო, რაც მოსამართლეს ზვიად ჩარაძემ დაცვის მხარის შუამდგომლობა წულუკიანის კომისიის წევრების დაკითხვასთან დაკავშირებით არ დააკმაყოფილა. გინდა დამიჭირონ და გინდა რაც უნდა ისაქნა. იმიტომ რომ ძალიან მარტივია საკითხი. რატო ვიარე ამდენი ხანი, რომ ნათლად მეჩვენებინა ყველასთვის, რა. რომ არის სამხრივი თამაში, პროცესი, დევნა და არანაირი შუამდგომლობა, რომ მეორე მხარე მოვიდეს და პასუხი გასცეს ლეგიტიმურ კითხვებს, ანუ იმ ხალხმა, ვინც დამიბარა, არაკანონიერმა კომისიამ, არც ერთი არ დაიბარეს. ადამიანებმა უკანონო არალეგიტიმურმა კომისიამ დაგვიბარა, რომელმაც არც ხტომა ჩაატარა, არც წარმოადგენს არანაირი საბუთირო ლეგიტიმაცია აქვს და შესაბამისად ის ოქმი და ის წერილი, რომელიც გამოაგზავნეს, არ არსებობს იმის უკან არანაირი შეკრების თარიღი, არანაირი გადაწყვეტილება, არანაირი მსჯელობა. ჩვენ მოვითხოვეთ მარტივი რაღაცა, რომ მოვიდნენ ეს ადამიანები და გასცენ კითხვას პასუხი. და არიბარებენ წულუკიანს, იმას უბელიანს და იქ ვიღაცებს. ხტომაზე დაცვის მხარემ დააყენა შუამდგომლობა კომისიის წევრების დაკითხვასთან დაკავშირებით, გარკვეულ დეტალებთან დაკავშირებით, ბრალდების მხარე აღნიშნულ შუამდგომლობას არ დაეთანხმა, იქიდან გამომდინარე, რომ კომისიის წევრების დაკითხვის სამართლებრივი საფუძველი ამ შემთხვევაში სახეზე არ იყო, ის გარემოებები, რაზეც დაცვის მხარემ მიუთითა პირველივე ეტაპიდან იყო ცნობილი, ეს შემოწმდა, კერძოდ თუ როგორ და ვინ მიიღო გადაწყვეტილება ბრალდებულ მამუკა ხაზარაძის დროებით საგამოძიებო კომისიის ხტომაზე დაბარებასთან დაკავშირებით, აღნიშნულთან დაკავშირებით საქმეში დევს შესაბამისი დოკუმენტი, რომელიც ამ კითხვებზე სცემს პასუხს ამომწურავად, შესაბამისად დამატებით სასამართლომ აღნიშნული მოწმეების დაკითხვა აღარ გახადა საჭიროდ. მანამდე ოპოზიციონერმა პოლიტიკოსმა დეტალურად ისაუბრა იმის თაობაზე, თუ რატომ უნდა დაეკმაყოფილებინა მოსამართლეს შუამდგომლობა. ამ სისტემას არ ვენდობი. მაქვს ამის ძალიან სერიოზული საფუძველი. პროკურატურა ამბობს, რომ დანაშაული მოხდა, რომ ხაზარაძე რაღაცას არ დაემორჩილა, ანუ ეს არის ერთი მხარე და მეორე მხარე დაკითხვაზე წარმოგყავთ. რომ გითხოთ, რა დავაშავე ამისთანა, რის საფუძველზე არ მივედი, ქონდა თუ არა არგუმენტი, ეს რა დამოკიდე ცალკაში თუ ფეხბურთია, მაშინ მითხარეთ და საერთოდ აღარ მოვალ სასამართლოზე და მიიღეთ რა გადაწყვეტილებაც გინდათ. მე ამიტომ კი არ დავდივარ, რომ ამის მეშინია და რაღაცას ესე თქვა, დამტკიცებას ვაპირებ. ვერაფერს ვერ დავამტკიცებ, მე ვიცი. წერილი მივიღეთ, დაუძახეთ ამ წულუკიანს და კითხეთ. თვითონ მოაწერა წერილი ცხელი, არ მოაწერა, ხტომა ქონდა, ვირა გამოთქვა, მაგრამ ამდენი ხანი მარტო მემატარეთ ამ სასამართლოში იმისათვის, რომ ბოლოს მიიღოთ განაჩენი და მე ხალხს უთხრათ, რომ ესე იგი, იცი რა, ისინი დეპუტატები არიან, მართველი პარტიის ეგრეთ წოდებული მართველი პარტიის წარმომადგენლები არიან. და აქეთ ესე თქვა ჩვენ ისავარ რა ქვია რა. წინა მოსამართლე თქვენ წინა მოსამართლე რო თქვენ თავადი ვარო. და საცილო არის ამაში რა. მე კი ეცინება და აი ეს ცინიზმი დაგებრუნდება უკან თქვენ ყველას. თქვენს და თქვენს სისტემას. ხოდა შევწყვეთ რომ ახალგაზრდა გოგოები აი ესეთ რაღაცას ემსახურებით რა. რას მეუბნები ხა მარტო მამუკა ხაზარაძე ამ ქვეყანაში დასაკითხი ვერ გავიგე? ხა და ბადრი ჯაფარიძე? ისინი არ უნდა იკითხო? მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე წულუკიანის საგამოძიებო კომისიის ხტომაზე ახსნა განმარტების მიცემისთვის დაიბარეს, სადაც ისინი არ გამოცხადდნენ. ამის შემდეგ მათ ბრალი წაუყენეს. სასამართლომ კი აღკვეთის ღონისძიების სახით 50,000 ლარიანი გირაო შეუფარდა. ოპოზიციონერებმა თანხა კანონით დადგენილ ვადაში გადაიხადეს. ლელო ძლიერის საქართველოს ლიდერის ჯაფარიძის თქმით, დღევანდელი ხტომით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ქართულ მოოცნებამ ფაქტობრივად პროკურატურისა და სასამართლოს პრივატიზაცია მოახდინა. ჩვენ დღეს გვაქვს ვითარება, როდესაც ოპოზიციას წარმოადგენენ, ანუ ქართული ოცნების ოპოზიციას წარმოადგენენ მაჭარაშვილი და სუბარი. ეს არის დაცინვა კანონზე, დაცინვა კონსტიტუციის 52 მუხლზე და გარდა ამისა, ამ დაშვებითაც კი, რომ თითქოს ბატონი სუბარი და ბატონი მაჭარაშვილი არიან ოპოზიცია ქართული ოცნების, ამ დაშვებითაც კი მაინც არ არის 50% ამ ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისიის შემადგენლობის და შესაბამისად ის არ არის ლეგიტიმური, რადგან არღვევს პირდაპირ თვითონ ის ასე ვთქვათ პროცესი, როგორითაც შეიქმნა ეს კომისია, არღვევს პირდაპირ კონსტიტუციის 52 მუხლის მოთხოვნას. მოწმეთ უნდა დაკითხულიყვნენ ის ადამიანები, რომლებმაც შემდგომ მოითხოვეს ჩემს და მამუკა ხაზარაძის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღზრდა. ეს არის ბუნებრივი. კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ ქართული ოცნება პრაქტიკულად
სრულად ფლობს და პრივატიზაცია მოახდინა პროკურატურის, სასამართლოსი და ქართული ოცნების წევრების მოწმედ გამოძახება ამ სასამართლოს პირობებში ეს არის შეუძლებელი. მიუხედავად იმისა, რომ იგივე ის ადამიანები ამ დროს ითხოვენ ჩემს წინააღმდეგ სისხლის სამართლების დევნას. დაცვის მხარის შუამდგომლობა, როგორც ბადრი ჯაფარიძის, ისე მამუკა ხაზარაძის საქმეზე, გამომდინარეობა და წინა პროცესზე მოწმის დაკითხვის პროცედურიდან გამომდინარე, როდესაც საქართველოს პარლამენტის თანამშრომელმა ნინო ჭიპაშვილმა მოწმემ საუბრისას განაცხადა, რომ უშუალოდ მას არ უნახია კომისიის გადაწყვეტილება, რის საფუძველზეც მან განახორციელა დაბარება საქართველოს პარლამენტში. შემდგომ მან თქვა, რომ აღნიშნული კომისიის გადაწყვეტილების შესახებ რომ ნამდვილად არის მიღებული და არსებობს, ამის შესახებ გავიგე თვითონ კომისიის წევრისგან. სწორედ აი ამ საკითხს ეფუძნებოდა ჩვენი შუამდგომლობა, როგორც ახლად გამოვლენილი გარემოება მოწმის დაკითხვის დროს და ჩვენ სასამართლოს შუამდგომლობით მიმართოთ, რომ კომისიის ის ყველა წევრი ყოფილიყო სასამართლოში გამოძახებული და სწორედ ამ გარემოებების საფუძველზე მოხდარიყო მათი დაკითხვა. აღნიშნული შუამდგომლობა არ დაკმაყოფილი და თითქოს და აღნიშნული შუამდგომლობა არ არის დასაბუთებული და შემხებლობა არ აქვს ამ მოწმეს აღნიშნულ ფაქტობრივ გარემოებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვეთანხმებით სასამართლოს პოზიციას, ვინაიდან სწორედ ეს პარლამენტის წევრები, ეს კომისიის წევრები იყვნენ ის ადამიანები, რომელმაც უნდა მიიღოთ წესით ის კომისიის გადაწყვეტილება, რომლის შეუსრულებასაც ედავება პროკურატურა ბადრი ჯაფარიძეს და მამუკა ხაზარაძეს. კომისიის ხდომაზე გამოუცხადებლობისთვის კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერებს ნიკა მელიასა და ზურაბ გირჩი ჯაფარიძეს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა აქვს შეფარდებული. მათ დაკისრებული გირაოს გადახდაზე უარი თქვეს, რის შემდეგაც პროკურატურამ პატიმრობა მოითხოვა. პატიმრობაელის კოალიცია ცვლილებისთვის კიდევ ერთ ლიდერს ნიკა გვარამიას, რომელსაც გირაოს გადახდის სვადა 7 ივნის ამოეწურა. გვარამია თანხის გადახდას არ აპირებს. კომისიაზე გამოუცხადებლობისა და გირაოს გადაუხდელობის გამო პატიმრობაშია საქართველოს ყოფილი თავდაცვის მინისტრი ირაკლი ოქრუაშვილიც.